Student sportsmenებს, რომლებიც საქართველოს ნაკრების წევრები არიან და ოლიმპიურ თამაშებში იღებენ მონაწილეობას, სწავლის გადასახადი დაუფინანსდებათ. Გორის მუნიციპალიტეტის მერი ამისათვის ერთ სპორტსმენზე წელიწადში ერთხელ 500 ლარს გამოყოფს. Საკითხი საკრებულოს უახლოეს ხდომაზე გაიტანეს, როგორც ინიციატივის ავტორი განმარტავს, აღნიშნული სპორტსმენების დაფასება და წახალისება იქნება. Ეს პროექტი შეეხება იმ სპორტსმენთა იმ კატეგორიას, რომლებიც ოლიმპიურ სახეობებში იღებენ მონაწილეობას და არიან საქართველოს ნაკრების წევრები. Პარალელურად ისინი ირიცხებიან უმაღლეს სასწავლებელში და მხოლოდ ამ სპორტსმენებს შეეხება ეს პროექტი, ანუ მათ დაერიცხებათ 500 ლარის ოდენობით სასწავლებლის გადასახადი წელიწადში ერთხელ. Სია შეიქმნება, რომლებიც არიან პარალელურად ნაკრების წევრები, ნუ ყველა სპორტის სახეობაში ხო იციან, ვინ თავის წარმომადგენლები, ან ნაკრებშიც არიან და პარალელურად სწავლობენ. ჩვენი თანამშრომელი გიგა გელაშვილის ინიციატივაა.